სტივენ კინგი პორტლენდში დაიბადა, მეინის შტატში, 1957 წლის 21 სექტემბერს დონალდ ეგვინ კინგისა და ნელი რութ პილსბორის ოჯახში. როდესაც კინგი 2 წლის იყო, მამამისის სახლიდან სიგარეტის საყიდლად გავიდა და შინ აღარ დაბრუნებულა. მარტოხელა დედა სტივენისა და მისი უფროსი აყვანილი ძმის განზრდა მარტოს მოუხდა. დონალდის ბედი მას აქეთ არც გარკვეულა. ოჯახი ერთი პერიოდი დიდი ფინანსურ გაჭირვებას განიცდიდა. კინგს თავისი ბავშვობის წლები აღწერილი აქვს როგორც უცვლელობის პერიოდი. ოჯახი ვისკონსინის შტატში დაბა ეუს-დე-პერში გადავიდა. ამის შემდგომ ინდიანაში, ფორტ უეინში დასახლდნენ და ბოლოს სტრატფორდში. როდესაც სტივენი 11 წლის იყო, ოჯახი უკან მეინში დაბრუნდა. ბავშვობაში კინგი მეგობრის ტრაგიკულ სიკვდილს შეესწრო, როდესაც ამ უკანასკნელს მატარებელმა გადაუარა. ამის შესახებ სტივენს მეტიც აღარაფერი ახსოვს. როგორც ოჯახი იხსენებს, სტივენი და ღუპული ბიჭი ერთად გავიდნენ სახლი და სათამაშოდ. მოკლე ხანში სტივენი ენაჩაბარდილი და შოკირებული დაბრუნდა შინ. ოჯახმა ბიჭის დაღუპვის ამბავი მოგვიანებით შეიტყო. ზოგიერთი კომენტატორი სწორედ ამ შემთხვევას უკავშირებს კინგის წუდიადისეულ ჩახლართულ ლიტერატურულ knygების შექმნის იდეას. თავად კინგი ამ მოსაზრებას კატეგორიულად უარყოფს. კინგმა წერლის კარიერა 1959 წელს დაიწყო, როდესაც უფროს ძმასთან ერთად ადგილობრივი საქალაქო გაზეთის გამოცემა დაიწყო. 1960 წელს მან 18 მოთხრობისგან შემდგარი კრებული გამოუშვა, სახელწოდებით ხალხი, ადგილები და რამეები. ტომ. 1 წლის თავზე გამოიცა წიგნის მეორე ნაწილი, ვარსკვლავური დამპყრობანი. 1966 წელს კინგმა საშუალო სკოლა დაამთავრა და მენის უნივერსიტეტში ჩააბარა, სადაც მომავალი მეუღლე ტაბიტა სპრიუსი გაიცნო. 1970 წელს მან უნივერსიტეტი ბაკალავრის ხარისხი დაასრულა. სამხედრო სამსახურისთვის ის დაიწუნეს. პირველი ხანები ოჯახს ფინანსურად უჭირდა, რადგან მხოლოდ კინგს ხელფასზე ცხოვრობდნენ, რომელსაც ის სამრეცხაოში იღებდა. კინგს ცოტაოდენი შემოსავალი პრესაში დაბეჭდილი მოთხრობებიდანაც ჰქონდა. იმ ხანებში მათ ვაჟი და ქალიშვილი შეეძინათ. 1971 წლის შემოდგომაზე კინგმა შტატ მენის ქალაქ ჰემპდენში სკოლაში ინგლისური ენის მასწავლებლად დაიწყო მუშაობა. კერი სტივენ კინგის პირველი გამოქვეყნებული რომანია. სწორედ ამ წიგნით დაიწყო ახალი ხანა ჰორორის ჟანრის ლიტერატურაში. ეს გახლავთ ერთი დაჩაგრული შინ დედის რელიგიური ფანატიზმისგან, ხოლო სკოლაში თანაკლასელების დაუნდობლობისგან და ყველასგან გაარიყული გოგონა. მიზერი სტივენ კინგის პირველი რომანია, რომელიც ქართულად ითარგმნა. ავტოავარიაში მოხვედრილ ცნობილ მწერალ პოლ შელდონს ყოფილი მეც და ენი უილსკი გადაარჩენს. ენი შელდონის თაყვანისმცემელია. მას გონება დაკარგული პოლი თავისთან გარესამყაროსგან მოწყვეტილ სახლში მიყავს. შელდონი მალევე ხვდება, რომ ტყვეობაშია. ქალი მწერლისგან რომანის დაწერას მოითხოვს. პოლ შელდონი თავს გრძნობს 1001 ღამის პერსონაჟად, რომელმაც სიცოცხლის შესანარჩუნებლად ისტორიები უნდა შეთხსას. ჯოილენდი სტივენ კინგის 2013 წელს გამოქვეყნებული რომანია. ხანში შესული დევინ ჯონსი ახალგაზრდობის ამბებს იხსენებს. 21 წლის ვიღაბი, ჯერ კიდევ ვაზიშვილი გახდით და ლიტერატურული მისწრაფებები მქონდა. დაანჯღრეული ფორდიც მყავდა. შიგადაშიგ თვითმკვლელობებზე ფიქრებს მივეცემოდი ხოლმე, გული კი გაბრაზებული მქონდა. მთავარი გმირის ცხოვრება 1973 წლის აფხუზის სამუდამოდ იცვლება. არდადეგებზე ჯონსი მუშაობას გასართობ პარკ ჯოილენდში იწყებს. ჯოილენდი სხვა მსგავსი პარკებისგან არაფრით გამორჩეული იქნებოდა, რომ არა მის ერთ-ერთ პავილიონში მომხდარი შემზარავი მკვლელობა და მასთან დაკავშირებული უცნაურობები, რომელიც ჯონს მოსვენებას არ აძლევდა. ნათება სტენლი კუბრიკის ფილმი, რომელიც გადაღებულია სტივენ კინგის ამავე სახელწოდების ნაწარმოების მიხედვით. ნათება პირველი იყო კინგის ნაწარმოებებიდან, რომელიც ეკრანიზაციაც მოხდა.
ფილმში სპეციალური ოპერატიული ეფექტების მისაღწევად კუბრიკმა გამოიყენა მოწყობილობების სტედიკამა. წელი 1990, ჟანრი მისტიკა. წერა ჯეკ ტორენსი ჩამოვიდა ელეგანტურ სასტუმროში თავის ცოლთან და შვილთან ერთად, რომელსაც ემუშავა ზვერავად მკვდარი სეზონის დროს. ტორენსი აქ არასდროს ყოფილა. თუ ეს არაა, პასუხი არ არის ცნობილი. წითელი ვარდი. წელი 2002, ჟანრი მისტიკა. მართალია, რომ კერძო სახლი წითელი ვარდი დასახლებულია მოჩვენებებით? ამის გასაგებად პროფესორი ჯოის რედრონი მოიწვევს 6 ექსტრასენს, რათა მიიღონ მონაწილეობა საშის ექსპერიმენტში. გააცოცხლონ არაამქვეყნიური ძალები, რომლებიც ბინადრობენ ამ უცნაურ სახლში. მაგრამ როცა ისინი სახლში შევლენ, მოხდება ის, რასაც არ ელოდებიან. მათ დაეწყებათ ჰალუცინაციები და ისინი სიგიჟის ზღვარზე მივლენ. ასეთი ისტორია მოჩვენებების სახლში ჯერ თქვენ არ გინახავთ. სტივენ კინგის ცხოვრების წესები, რომლებიც მის ციტატებში აღიბეჭდა. მე ვარ კარტოფილი, ფრის და ბიგ მაკის ლიტერატურული ექვივალენტი. მე პატივცემ შიშს. ის ორგანიზებას უკეთებს ხალხს. მე მაგალითად არჩევანი რომ მქონდეს არასოდეს გავფრინდებოდი თვითმფრინავით, რომლის ეკიპაჟს ფრენის არ ეშინი. საკუთარ ცხოვრებაზე წერა რთულია. ეს სექს გავს, ჯობია გამოსცადო იგი ვიდრე აღწერო. მე მიყვას იმაზე წერა, რისიც მეშინია. მე მაგალითად არასდროს დამიწერია გველებზე, იმიტომ რომ სულაც არ მეშინია მათი. ხშირად წერ ვირთხებზე. ეს პატარა ნაცრისფერი არსებები ბევრად საშიშნი არიან. მონსტრები და სულები არსებობენ. ისინი მუდამ ცხოვრობენ თითოეული ჩვენგანის სხეულში და ხშირად იმარჯვებენ კიდეც. კინო ვერ აჯობებს წიგს. მართალია, ირგვლივ უამრავი ადამიანი ამტკიცებს, რომ კულტურა გაქრობის პირასაა, წიგნი მკვდარია, ირგვლივ სულელები არიან. ლიტერატურა სიმართლეა, შეფუთული ტყუილი. ზოგჯერ ღმერთი იმდენად სასტიკია, რომ გაძლევს უფლებას კიდევ დიდხანს იცოცხლოს.